მოგესალმებით, მეგობრებო. თქვენ კითხვას მინდა გავცე პასუხი, ესეთი კითხვა შემოვიდა, რომ ქალებმა რომ სიმართლე ისაუბრონ, ეხლა ჯერ კიდევ ეხლა რას უშვებიან ქალებს, კლავენ და მერე რაღა იქნება. აი ამ დუალურ სულებთან საუბრის შემდეგ, ესეთი კითხვა გაუჩნდა ერთ-ერთ ქალბატონს და მე დავპირდი მას, რომ დღეს ვისაუბრებდი ამ თემაზე. Da, ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი. Ჩვენ უნდა გავიგოთ ის რა, მოგესალმებით, შემომიერთდნენ, რომ არ არსებობს მხოლოდ დუალური სულის პროცესი, არ არსებობს მხოლოდ ტკუპის სულის პროცესი, არამედ კიდევ ერთი შემოდის, ეს არის კარმული ურთიერთობები. Თქვენ უნდა დააკვირდეთ ერთ რამეს, ნუაურებთ კარმულ ურთიერთობას დუალურ სულის ურთიერთობასთან და დუალური სულის ურთიერთობას ტყუპის სულის ურთიერთობასთან. Მოდი ახლა დღეს ვისაუბროთ, როგორ განსხვავდებიან კარმული ურთიერთობები დუალურ სულის ურთიერთობასთან მიმართებაში. თუ თქვენ მაგალითად ხართ ესეთ მდგომარეობაში და ესეთ ურთიერთობაში, რომელიღაცა თქვენი საპირისპირო სქესის მიმართ. Მაგალითად თქვენ ქონდათ ურთიერთობა და შემდეგ გადაიზარდა ეს ურთიერთობა ისეთ ჯოჯოხეთურ ურთიერთობაში, რომ თქვენ დაშორდით ერთმანეთს და აქ ერთი მეორეს არანებებს თავს. Მოდის მუქარით, მაგალითად კაცები ისევე როგორც ქალები, ასევე იწყევლებიან ამ დროს, იგინებიან, ასევე მიდიან ჯადოქრებთან და რას აღარშვებიან და მინდა გითხრათ, რომ ეს არის სწორედ კარმული ურთიერთობები და აგიხსნით, როგორ გამოვიდეთ ამ კარმული ურთიერთობებისგან. არ გეგონოთ, რომ სამყარო შეგახვედრებთ დუალურ სულს, თუ თქვენი სული არ არის მანამდე მომზადებული, ანუ კარმული ურთიერთობებისგან გაწმენდილი. Კარმული ურთიერთობები ახლა არ არის მხოლოდ ამ ცხოვრებაში შეძენილი, არამედ აი მაგალითად თქვენ საერთოდ ამ ადამიანის მიმართ არაფერ დამნაშავე არ ხართ, არაფერ ცუდ ურთიერთობაში არ ხართ, მაგრამ ეს ადამიანი გადაგიკიდათ. მოვიდა თქვენთან და დაგდევთ, გწყევლით, არ გაგახარებ, აი ესეთი ფრაზები ძირითადად, არ გადაგახარებ, გადაგიწვავ სახლს, მოგიკლავ ბავშვებს, და ვიცი ათას გვარი წყელა არსებობს. Მოკლედ ეს სული დაგდევთ და თქვენ ამბობთ, რომ გამანებოს თავი არ მინდა, რა ვქნა, არაფერი არ დაუშავე. ხო, თქვენ თუ გონიათ, რომ მას არაფერი არ დაუშავეთ, შესაძლებელია, რომ ამ ცხოვრებაში მას მართლა არაფერი არ დაუშავეთ, მაგრამ იცოდეთ, რომ ჩვენი სული დიდი გამოცდილებისაა და არ გეგონოთ, რომ ჩვენ მხოლოდ ამ ცხოვრებაში ვცხოვრობთ. ხო, იმიტომ რომ მეგობრებო, რეინკარნაციას ვინც არ აღიარებს, ანუ ქრისტე რეინკარნაციაზე საუბრობს, არაერთ სახარებისეულ ტექსტში ხვდება ის, რომ ელია იყო თურმე იოანე, ანუ იოანე იყო ელია და ის ვერ იცნეს. ეს სამ სახარებაში გვხვდება, მხოლოდ იმ სახარებაში, რაც მოცემული გვაქვს ჩვენ და მას ის გაუკეთეს, რაც თვითონ უნდოდათ. ანუ ქრისტე ამბობს თავის მოწაფეებს, ეუბნება, რომ იოანე იყო ელია, ელია მართლაც მოვა და ყველაფერს შეცვლის, მაგრამ იოანე იყო ელია და მათ ის უქნეს, რაც მათ სურდათ. ხომ, ანუ მოკვეთეს თავი. Და კიდე მრავალ სხვა სახარებაში ახსენებს ქრისტე, რომ არავინ ჯერ არავინ არც ერთი სული არ აღდგარა დედის მუცლიდან, როგორც ელია იოანეს სახით. ხო, და ასეთი ამგვარი საკითხები, მეგობრებო, მოდი ჩვენ ნუგვეგონება, რომ აი მაგალითად ჩვენ არაფერ შუაში არა ვართ. თუ კი ადამიანი მოდის შენთან და ითხოვს რაღაცას, სულ ერთი ეს თქვენთან არის პარტნიორულ კავშირში, თუ უბრალოდ ისე ითხოვს რაღაცას, ხო, გემუქრებად, მუქარით ითხოვს რაღაცას, აი აქ უნდა ჩვენ ვიცოდეთ ის, რომ ერთადერთი განწმენდის გზა არის და სულის განთავისუფლების გზა არის ის, რომ შენ თქვა, რომ მართალია ის ითხოვს ჩემგან უსამართლოდ ამ ცხოვრებაში, მაგრამ რითიც მოდის ის ადამიანი თქვენთან, რა მოთხოვნითაც მოდის, სწორედ ის გაუკეთეთ თქვენ მას წინა ცხოვრებაში. ამიტომ მან აქ უნდა შეგეძლოთ თქვენ რა? თქვენ უნდა შეგეძლოთ იმ ადამიანის მდგომარეობაში შესვლა და იმის გააზრება თქვენს გულში, გონებაში, რომ შენ იგივე გაუკეთე ამ ადამიანს და ეხლა ის ითხოვს ყველაფერი მოგეკითხებათ.
ara ik sadgats ro tsakhvalt mere ara met amtskhovrebashive mogikitkhvebat ki ganzmenda amtskhovrebashive iqveba dabadebidan iqveba ganzmenda megobrebo gaixsenet kristi amobs mkholot ცრემლით და მარხვით განიკურნებით, ხომ? Რას ნიშნავს ახლა ცრემლით და მარხვით? Ნახეთ, როგორც კი თქვენ დაიწყებთ თქვენ თავზე, ამას ზოგიერთი სული თავისით ახერხებს, ეს რა თვითგადარჩენის ინსტინქტია, რა თქმა უნდა, თავისით იხსნება ამ ადამიანებში ეს მდგომარეობა, როცა ადამიანი იწყებს უკვე იმ ადამიანის მეორე ადამიანის პატიებას. Ხომ? Ამასაც ქრისტე გვასწავლის, რომ იყავით მიმტევებელნი. თუ კი ვიღაც მოდის თქვენთან და ითხოს რაღაცას. Ნახეთ, როგორც კი თქვენს თავში ჩახვალთ აი ამ მომენტში და დაიწყებთ იმაზე ფიქრს, რომ ჰეი, მართალია, მე არაფერ ვალში არ ვარ ამ ადამიანთან, მაგრამ ის მოდის და თხოვს მაგალითად სახლს. Ან თხოვს მასთან ვიყო, ანუ მასთან არ მინდა, არ მიყვარს, მაგრამ მასთან უნდა ვიყო. Აი მოტაცებაც აქედან გამოდის, რომ ვიღაცა მოვიდა, ქალი მოიტაცა, რატო არა შუაში ახლა მოტაცება პირველ ყოფილების ქვეყანაში ხوار ცხოვრობთ არა, მაგრამ ეს არის, აი ეს კარმული ურთიერთობები არის დასალაგებელი, მეგობრებო, სანამ დუალურ სულს გადაეყრებით. Კარმული ურთიერთობა არის რა, ჩახვიდე შენს თავში, აი რაღაც პრობლემა გაგიჩნდა, ხო? შენი ყოფილი ქმარი, შენ გემუქრება. Danit მოკლავ, მოვალ ფანჯრებს ჩამოგიმტრევ, ჩაგიმტრევ და ისე შემოვალ შენთან და ისე მოკლავ, არ გაგახარებ რაღაცა, ესეთი მუქარები ხომ არსებობს. Აი ამ დროს რა უნდა ქნას სულმა? Სულმა უნდა გააცნობიეროს ის რა, რომ თავის თავში არის ყველაფერი გამოსასწორებელი, დაუჭდეს, ჩაუჭდეს თავის თავს და მედიტაციური საშუალებები არსებობს. ჩაუჭდეს თავის თავს. Დაიცადოს იგივე მდგომარეობაში წარმოიდგინოს თავი როგორც ის ადამიანი არის რომელ განსაცდელში თვითონ არის. Მაგალითად წარმოიდგინოს ის რომ წინა ცხოვრებაში თვითონ იმ ადამიანს უსწრაფად იგივეს უკეთებდა. Როგორც კი გულში გაიაზრებთ ამას, ანუ გააზრებოს გულში გადასტორცნით, ანუ გადაიტანთ და გული გაიხსნება და ცრემლები წამოგივათ, თქვენ იცოდეთ, რომ უკვე ეს პრობლემა მოგვარებულია. Და თქვენ ნახავთ რა, მალე შეიცვლება ეს სიტუაცია. Ისე რომ თქვენ არც არაფერს არ იზავთ. Არც პოლიციაში მოგიწევთ დარეკვა, არც ვიღაცების გაფრთხილება, არც ქურდების შარევა, არც არაფერი. Უბრალოდ თქვენში გადაწყდა ეს პრობლემა. Სამყარომ იქამდე მიგიყვანათ, რომ გეჩიჩინათ, წნეხში გამყოფათ, სანამ თქვენი სული არ გაიზარდა. Აი მაგალითად, თქვენ უნდა გახდეთ როგორც ბრილიანტი, როგორც ალმასები. Ალმასი რათვისების მატარებელია, იცით მეგობრებო? Ალმასი არის ძალიან უბრალო, აი პრინციპში ის არის ნახშირი, მაგრამ ის არის გამოწორთნილი უმაღლესი ცეცხლისა და წნევის ნიადაგზე. Როდესაც იგი იწყებს ბრწყინვალებას, რომელი ქვაც ვერ გაუძლებს აი უმაღლესი წნეხსა და ცეცხლს და წნეხს, ის ქვა იმსხვრევა. Ანუ ალმასად ვერ იქცევა, მეგობრებო. Ჩვენ უნდა გავხდეთ ყველა ალმასები, ბრწყინვალე, ბზინვარეები, რატომ იცით? Ჩვენ უნდა ვიყოთ უბრალოები და თან გაბრწყინებული ალმასივით. Ანუ დიდი წნეხის არ გეგონოთ, რომ თქვენ დუალურ სულს შეხვდებით, ან ტყუპსუნს, თუ კი თქვენ არ გაქვთ გამოვლილი ის წნეხი, რა წნეხიც გამოიარა ალმასმა, ხო? Ანუ უმაღლესი წნეხისა და ცეცხლის ნიადაგზე გაგწმენთ თქვენ სამყარო და გაქცევთ თქვენ ბრილიანტად, ბრწყინვალედ. Და შემდეგ შეგახვედრით თქვენს ჯერ დუალურ სულს, შემდეგ ტყუპსულს. Აქედან გამომდინარე, ჩვენ არ უნდა ავურიოთ ერთმანეთში. Არ უნდა აბურიოთ ერთმანეთში ეს ორი რამ, დუალური სულის ურთიერთობა. დუალური სულის ურთიერთობა არ არის ესეთი დაბალი დონის ურთიერთობა, მეგობრებო, მუქარითა და წყევლით და ძალით, ძალდატანებით, არამედ დუალური სულის ურთიერთობა უფრო მაღალი დონია და აქ უფრო მენტალური არის ჩართული, რა თქმა უნდა, მენტალური წმინდავს ფიზიკურს, სულიერს და ასე შემდეგ. და აქ არ არის ძალადობაზე საკითხი, არამედ აქ სხვა ძალადობა არის. აქ შენ ის ძალადობა, რომელიც ფიზიკური ძალადობაა, მუქარები რაღაც მოკლავ და დანას გაგიყრი და ასე შემდეგ, არ არის, არამედ აქ არის ის ძალადობა, რომ ჰეი,
შენ თუ არ გამოსწორდები, მე უბრალოდ არ დაგენახები და მორჩა. ხო? Ანუ ეს თქვენი დუალური სული კი არ აკეთებს ამას, ამაზე ციური ძალები აკეთებენ ისე რომ დუალურ სულს დაგაშორებენ თუ კი თქვენი სული არ ისრდება. Холод мархვით და ცრემლით განიკურნებით ხო ამბობს ქრისტე. Ანუ დუალურ სულის ურთიერთობამდე ჯერ ფიზიკურში გაგწმენდნენ მარხვით, ანუ მარხვით ის რომ თქვენ გააცნობიეროთ ის რომ თქვენ ვინც არ უნდა მოვიდეს თქვენთან მოკარით და რაც არ უნდა უდანაშაულო იყოს ამ ცხოვრებაში, იცოდეთ რომ თქვენ წინა ცხოვრებიდან მოგყვებათ ეს კარმული განწმენდის ვალი და უნდა განწმინდოთ თქვენი თავი. ნახეთ, ვეფხისტყაოსანში ყავსანში როგორ არის მოხსენიებული სისხლისგან ცხრემ დანთხეული თამარი. აი ზოგიერთი ადამიანი ამბობს იმას, რომ თამარი უსამართლო თავიდა ტახტზე. Хом ძალიან ბევრი ისტორიკოსი ამას ამბობს, რომ უნდა ყოფილიყო დემნა და ის მოკლეს და ასე შემდეგ. Შესაძლებელია ეს მოხდა უსამართლობის ხარისხში, როდესაც თამარი ტახტზე ავიდა ღვთისდაშობით, მაგრამ შემდეგ როგორი ცხოვრა მან? Მას უნდა დავაკვირდეთ, ხომ? Ანუ სისხლისგან ცრემლთან თხეული ადამიანი, როგორიც იყო თამარი, ხომ? განიწმინდება. Ის განიწმინდება და აღწევს უმაღლეს დონეს, სულიერების საფეხურის უმაღლეს დონეს. Შენ მარტო შენი თავის ტკივილის გამო კი არ უნდა იტირო, რომ აი მე რასაცოდავი ვარ, ყველა მე ესე მჩაგრავს, არამედ უნდა იტირო იმისათვის, შენს გამო რა მოუვიდა სხვებს, ხდებით. Და ნუ გეკონებათ, რომ რადგან თქვენ არაფერ შუაში არ იყავით, ახლა იქ რო ვიღაც, ანუ ისრაელში როომია, ჩვენ თქვენ გონიათ რომ ჩვენი ბრალი არ არის? ეს ვისაც გონია, ის ჯერ კიდევ მესამე განზომილებაშია და ვერ გაუგია ამ სამყაროს ქმედებანი. ასეთი სიტყვა ხო არსებობს სახარებაში? ამოუხსნელი არიან ქმედებანი შენი უფალო. Hey, შენ თუ განიხრთე, ამოუხსნელი აღარ არიან ქმედებანი უფლისანი, არამედ უკვე იცი რაც ხდება. Ხდები, შენ თუ ქრისტეს მოусმინე და მას მიყევი, ისწავლე, განწმინდე ისე როგორც ქრისტე გეუბნება შენი თავი. მაშინ შენ აღარ იტყვი ამ სიტყვებს, ამოუხსნელი არიან ქმედებანი შენი უფალო, არამედ იტყვი: ვაუ, საოცრება ხარ უფალო, მიუხდი რაშიც არის საქმე. ჩვენი განუწმენდელი სული აიძულებს ამ სამყაროს გამყოფოს იმ წნეხში, ამყოფოს ისრაელში ის ხალხი იმ წნეხში, პალესტინაში, უკრაინაში, რუსეთში ის ხალხი იმ წნეხში, სანამ ჩვენ არ გავისერდებით. შენ ზუსტად შენ გეხება და მე ეს საკითხები და შენიდან გამომდინარეა და ჩემიდან გამომდინარე ის რაც დედამიწაზე ხდება ამ სამყაროში ხდება. ამიტომ მეგობრებო, ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია, ჩვენ ყველა ერთი ვართ. თუ კი განიწმინდეთ თქვენ კარმული ურთიერთობებისგან და ახლა უკვე იმ დონეზეა თქვენი სული, რომ დუალურს უნდა შეგახვედრონ და უკვე მენტალურში გამუშაონ, უკვე ასტრალურში გამუშაონ, მაშინ თქვენ ნახავთ, რომ განსხვავებებს მაშინ ნახავთ, იხილავთ და იტყვით, რომ დიდება შენ და უფალო. მხოლოდ ამას იტყვით. აღარ დაიწყებთ წუწუნს, აღარ დაიწყებთ ვაივაგლახს, აღარ დაიწყებთ დედა ეს რა დამემართა, არამედ დაიწყებთ: ვაუ, ნახე თურმე რამდენად გასაწმენდი ყოფილა ჩემი სული. Და როდესაც თქვენ მიაღწევთ უკვე ბრწყინვალებას, ანუ განიხმრთობით, განიწმინდებით, მაშინ როგორ გითხრათ თქვენ სტყობ სულთან, ანუ თქვენ ტყობის სულიც იგივე პროცესებში იყო. თქვენ სტყობ სულთან იპოვით ჰარმონიას, ბედნიერებას, ვნების გარეშე ყოფნას და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ვნება რას ნიშნავს სიტყვა ვნება? მივხვდით რა, რომ არის ვინება, ანუ რაღაცეზე მიბმულობა, მიჯაჭულობა, დამოკიდებულება. აღარ გექნებათ მეგობრებო, არამედ სული იქნება განკურნებული. აი მაგალითად, ზოგიერთი ადამიანი სულაც არ არის ადამიანზე მიბმული, მაგრამ არის თავის შემოქმედებაზე მიბმული. მაგალითად, დაწერა ლექსი, წიგნი და ეს მიბმულია იმას არ წამართვან. ნახეთ, არ წამართვან ამის შიში აქვს. როდესაც სული აცნობიერებს იმას, რომ ჰეი,
რა უნდა წამართვან, რაც შემი არ არის. Არამედ შენ ვერ დაწერდი ამას თუ სული წმინდის ძალით არ იქნებოდა ეს დაწერილი ხომ? Ნაკარნახები. Შენ ვერ შექმნიდი ამ ნაშრომს. Ამიტომ ეს ნაშრომი შენ გეკუთვნის თუ სული წმინდას. Დაფიქრდი. Თუ კი შენ იფიქრებ, რომ მე მეკუთვნის, მე დავწერე. Შენ არ ხარ განთავისუფლებული, შენ ჯერ კიდევ ვნებაში ხარ. Და შენ თუ კი იფიქრებ, რომ ჰეი, ეს მე მართალია ჩემი ხელებით განხორციელდა, მაგრამ ვინ მომაწოდა ეს? Სული წმინდამ, ხო? Სული წმინდა ვინ შექმნა? Мама ღმერთმა, ხო? Ანუ ყველაფერი საბოლოო ჯამში მამას ეკუთვნის. Თუ კი თქვენი კითხავთ, საიდან მოდის ეს ასები თამა, არ საიდან კითხულობ, ვისია, რომელი ძალა გაწვდის, იქნებ თქვენ დაფიქრდეთ. Თქვენ თუ მე მეკითხებით, მაშინ მე გეტყვით შემოსაზრებას, როცა დავფიქრდი, საიდან მოდის ეს აზრები, ეს ყველაფერი, მე მივხვდი, რომ ყველაფერი საბოლოო ჯამში მამას ეკუთვნის და მამას. Ამიტომ ქრისტე, რატომ არის უმაღლესი მასწავლებელი, მეგობრებო, იცით? Განა ქრისტემდე არ ყოფილან ადამიანები, რომლებმაც იგივე თქვეს და იგივე დაწერეს, რაც ქრისტემ. Რამდენიც კიდე იმდენი იყო, მაგრამ განსხვავება არის მხოლოდ ერთი. ქრისტე საუბრობდა მამის სახელით. Და დანარჩენი, ყველა, საუბრობდნენ თავისი სახელით. ბუდაც, ლაოციც, კონფუციუსიც, ყველა ადამიანი აბსოლუტურად ვინც კი რამე შექმნა. Ხო? Თავის სახელით საუბრობდა და როცა ქრისტემ მამის სახელით ისაუბრა, ამიტომ ქვია, რომ მან მოიტანა მამის სიტყვა. Და არა მოვიდა მესია, ისაუბრა თავის სახელით, დაგვიტოვა ჩვენ სიბრძნეები, როგორ მი ჰეი, შენ თუ ღმერთამდე არ ხარ მისული, როგორ გინდა რომ მიგუყანო ღმერთამდე? Შენ თუ მამის სახელით არ საუბრობ, როგორ გინდა რომ მიგუყანო ღმერთამდე? Შენ თუ ვერ გაგიცნობიერებია, რომ ის ყველაფერი ჯერ, ყველაფერი აბსოლუტურად შექმნილების ქმნილება ეკუთვნის იმ დაუსაბამოს, რომელსაც სახელიც კი არ აქვს. დაუსაბამოა, დაუსასრულოა. ის ყველაში და ყველაფერშია. Ამიტომ ყველაფერი მოდის და ეკუთვნის სულიწმინდას, რომელი სულიწმინდის ძალითაც ჩვენ ვქმნით და ვაკეთებთ ყველაფერს. Და სულიწმინდა კი ეკუთვნის დაუსაბამო მამას, მამას ზესად მჯდომს. Ამიტომ მეგობრებო, თქვენ ვერავინ ვერაფერს ვერ წაგართმევთ, თუ ამ ცნობიერებაში ხართ. მოდის ვიღაცა და გეუბნება, სახს თუ არ მომცემ, მოკლავ, გადაგწოავ, კარმული ურთიერთობა, ხო? მოგიწყვიტა ოჯახს, აი ესეთი ნათქვამები ხომ ხშირად გვსმენია ჩვენ საქართველოში, აი ჩვენ საქართველოში ქაჯეთის ციხეში ვართ, რო იცოდეთ. Ხო, და უნდა ვიხსნათ ნესტან დარეჯანი. ნესტან დარეჯანი კიდევ ვინ არის? უმაღლესი ცნობიერება. დიახ. ხო, უმაღლესი ცნობიერება უნდა ვიხსნათ, მეგობრებო, ამ იმიტან, რა ქვია, მარწუხებიდან, რა ქვია მაგას, კლეტკა კი არა და გალი, საიდან, სადაც არის ჩაკეტილი, მოკლედ, სიბნელიდან. Ხო, და მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო, ეს არის და ეს, ვიცი რომ ეს არის ძალიან ძნელი, გააცნობიერო, რე, შერეებს ბოდა გოგო, რა, ხორ გაკიშთი. Რა დამნაშავე, რის დამნაშავე, რა რეინკარნაცია ამას ჩვენი ეკლესია არ აღიარებს. აბა ჩაიხედე წერილებში თუ არ აღიარებს ქრისტე. ჰეი, შენი ეკლესია თუ არ აღიარებს, ქრისტე აღიარებს. აი ახლა მაშინ თუ გინდა შენ ეკლესიას გაყევი, ან თუ გინდა ქრისტეს გაყევი. გადაწყვეტილება შენზია. დიახ. მე გესაუბრები, ქრისტე რა საუბრობს და შენ თუ მესაუბრები, ილიას ეკლესია რა საუბრობს? მე მაშინ ვერ დაგეთანხმები, სორი. Მე მიყვები ქრისტეს და არა ილიას. Ასე რომ მეგობრებო, რთულ სიტუაციებში გამკლავებას გისურვებთ, კარმული ურთიერთობების დაალაგებას გისურვებთ, უკვე ვახსენე როგორც უნდა დაალაგოთ თქვენ კარმული ურთიერთობები, ისევე თქვენ თავზე მუშაობით. Და ყველაზე მარტივი გზა და უსწრაფესი გზა თუ როგორ დაალაგოთ თქვენ კარმული ურთიერთობები არის ის რომ მოусმინო ქრისტეს.
და არა მხოლოდ მოусმინო, ის მე რა შენს პრაქტიკაში გადაიტანო, შენს ცხოვრების ქმედებებში გადაიტანო. დიახ. აი, ნაბიჯ-ნაბიჯი, ხო? დააკვირდი. აბა ვიღაც მოდის შენთან და გემუქრება? ვიღაცა მოვიდა შენთან და იმიტომ რომ შენ უარი უთხარი მუცელში დანაგაგიყარა? Შენ უარი უთხარი იმიტომ რომ შენ სიმართლე თქვი და უთხარი რომ არა მე არ მიყვარხარ და ვერ გამოგყვები ცოლად. ის მოვიდა და დანაგაგიყარა? Maşin, şen, ratom ar konda dacva icizeciuri zalepisgan, imitom rom şen Hristes ari qavi mi rogor gitis, Hristes tsnobierepeshi ari qavi. Hristes ari tsnobdi da ubralot şeni taviden gamomdinare tkvi rom ara. Mis şentan ar viknebi. Ez arici şen dazianebuli suliden gamomdinaria? Tu ეშმარიტი სიმართლიან ნათქვამი თუ შენისულიდან იქნებ, იქნებ შენ გიყვარს და უბრალოდ იმიტომ რომ რაღაც ამპარტავნებაში ხარ და ჯინში უდგახარ ამ ადამიანს ეუბნები რომ არამე არ იქნები შენთან. აბა გარკვიე შენ თავში ჯერ რა ხდება, შენს გულში რა ხდება? იქნებ შენ გულს უყვარს, მაგრამ შენს გონებას არა. Იქნებ შენს გულს უყვარს მასთან უნდა, მაგრამ გონება ამბობს, ეი, იმას არც სახლი აქვს, არც ფული აქვს, არაფერი, რა თმინდა ამ ადამიანთან და ამ დროს მოვიდა და დაგჭრა. რატო დაგჭრა, იცით? იმიტომ რომ იმან იმას მიეცა იმის საშუალება. თქვენ არ იყავით გულწრფელი. გულწრფელი არ იყავით, მაგრამ ანგარებით იყავით მასთან. ანუ ანგარებით თქვით არა, ხვდებით? მიუხედავად ისე რომ თქვენ გულს სურდა. ამიტომ ის დაბალი სულის ვიბრაცია, რომელიც ჯერ კიდევ იმ ცნობიერებაში, რომ ფიზიკურში უნდა ვანახო ამ ადამიანს, რაც არის ეხლა, რაც გამიკეთა, ავიღებ და დანას გაუყრი, ხო? იმიტომ რომ იმან გულში ჩამარტყა, როგორ მეუბნება არ მიყვარხარ, ვხედავ და ვგრძნობ რომ უყვარ ვარ, აბა როგორ მეუბნება რომ ადამიანები უტვინოები არ არიან, მეგრო ის გრძნობენ, ისინი გრძნობენ, გრძნობის დონეზე ისინი ხედავენ შენ რა გინდა და რა არა. შენ თუ უსამართლოდ მოეკეცი მას და მხოლოდ ანგარებით გადაწყვიტე რომ არა არ გამოვა იმასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მას არც სახლი აქვს, არც კარი აქვს, არც მანქანა აქვს, არც შემოსავალი აქვს, არაფერი და ეი საყვარელია, მიყვარს ჩემს გულს კი უსურს მასთან, მაგრამ არა. ამ დროს ადგება და ზუსტად იმას გიკეთებს, რასაც შენ მას უკეთებ. თუ ამ ცხოვრებაში არა, წინა ცხოვრებაში მაინც გაგიკეთებია იგივე, რაც იმან გაგიკეთა შენ. ასე რომ მეგობრებო, კითხვები გამომიგზავნეთ, მე ვეცდები რომ დაგარიგოთ, კიდე დაგარიგოთ, რჩევები მოგცეთ, ანუ რაც მისწავლია, რაც გამომიცდია, რაც რაშიც ჩავძიებულ ვარ, ის გაგანდოთ და ეს უბრალოდ თქვენ გაგიიოლებთ იმ გზას, რომ მიაღწიოთ ტყუპის სულის შეხვედრამდე. თუ კითხვები გაქვთ, დაგიროდებით ცოტა ხანი. მომწერეთ ეხლავე კითხვები, თუ არა და პირადში მომწერეთ კითხვები, ვიცი ძნელია რომ საჯაროთ ესე თქვენ კითხვა დასვათ, იმიტომ რომ იშიფრება ადამიანი, ამიტომ პირადში მწერენ ხოლმე და პირადში მოწერილი ეს ჩვენ შორის რჩება, მე არ სახელი და გვარით მას არ ვაქვეყნებ ხოლმე ვინ მომწერა კითხვა, არამედ ვამბობ კითხვა შემოვიდა. Da, ადამიანები რომლებიც პირადში წერენ, ისინი რჩებიან კონფიდენციალური პირები. ხო. კითხვები არ არის, ასე რომ დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე სხვა დროს ვისაუბრებ. წერაზე მინდა და საუბარი გამახსენდება. გამახსენდება. წავედი ხა. გისურვებთ წარმატებულ გამოცდების ჩაბარება.